მოგჩვენოთ, ეს არის სრული საიტის აწყობა, გაკვეთილი ნაწილი 4. ამ ვიდეოში აგეხსენით, როგორ შეგვიძლია ანიმაცია გავაკეთოთ ამ თითოეულ icons. ამისთვის დავყავი ეს სურათი სხვადასხვა ნაწილებად, რადგან ეს სურათი ჩემი აწყობილია, რადგან შევძლო თითოეულზე მუშაობა. CSS-ით ვერ გავაკეთებთ ისე, რომ მთლიან სურათზე ვიმუშაოთ და სათითაო ნაწილის ანიმაცია მოვახდინოთ. Ამიტომ მაგალითისთვის მაქვს აი ეს ორი სურათი, შავ-თეთრი და ფერადი. CSS-ით შევძლო ეს რაღაც გავაკეთოთ, რომ სურათები ჩავანაცვლოთ, ანუ მაუსის გადატარებისას შავ-თეთრი ფოტო გახდეს ფერადი. ან მაგალითად აი ეს კომპიუტერი მაუსს რო გადავატარებთ ხელს, უბრალოდ გადიდეს და ასე შემდეგ. და დავიწყოთ. ამ სურათებისთვის შევქმნი ახალ დივიზიას. სურათი აქვს ბოქაში სახელი img, შემდეგ anim. შევიდეთ image anim და ss png. ამ პირველ სურათს ჩავაგდებ ახლა. ძალიან დიდია. Dat pixel de ambatara. Pozitsiyas davaqandeb absolutze. Megro moxtien to navichit ger anim divizis tagi shendek suratave monishot qvela. Абсолютно. Ага, конкретно. Сурац мне вот типа айдис. Да, я сейчас узнаю, если сурац давай регулировать, и все равно с сурацем за эффекты я могу хотеть. Top ნიშნავს, რომ სურათი გადავაჭერ მაღლა და რა ციფრსაც ჩაუწერთ, იმდენი პიქსელით ჩამოვა მეტრ დაბლა. Shops. ახლა მეუწერთ მარცხენა მხარე. ეხლა ისე დავარეგულირებ, რომ იგივე ადგილზე დაჯდეს კომპიუტერის სურათი, სადაც აქამდე იყო. Ну, а сейчас я к сурат შემოვიდან. А, მაგრამ იქამდე ჯერ ამავე სურათზე შევეცდები ანიმაცია გავაკეთო. Hover-ის ანიმაცია, ანუ zoom-ის ანიმაცია შედარებით ადვილია. Უბრალოდ შეგვიძლია სიგანე გავზარდოთ. Თუ ახლა გვაქვს მაგალითად 450 პიქსელი სიგანე, ამას CSS-ში გადმოვიტან. Дубликациас გავუკეთებ ახლა ამას. მივაწერ hover, ვინც მაუსს გადაატარებს სურათზე, რა უნდა მოხდეს. ტოპის და პოზიციის შეცვლა არ გვინდა, მხოლოდ გვინდა შევცვალოთ სიგანე. და უბრალოდ 500-მდე გავზდი ამას. და შევხედოთ როგორი მუშაობს. იზდება ჩვეულებრივ. ახლა ტრანზიციის ეფექტს დავამატებ. Unda მეუთითოთ transition პირველ რიგში, შემდეგ რაზე გვინდა რომ მოხდეს გადასვლა, ანიმაციის შენელება და რამდენი ხნით. ამიტომ 5 წამი.
ეს უკეთესია. რადგან სურათში მაქვს მითითებული გარშემო გამჭირვალე ადგილი, მაუსის გადატარების თავიდანვე იწყებს ზომაში გადიდებას. ამიტომ ამას შევცვლი. შევინახავ. ხათ მოგვიწევს ისევ ახლიდან დარეგულირება ზომის. დავარეგულირებთ და ახლა ბევრად უკეთესია. შემდეგ აქვს აი ეს სურათები, კომპიუტერის ნაწილები. ამას შეგვიძლია ანიმაცია გაუკეთოთ. ისე რომ მაგალითისთვის მარცხენა მხარეს იყოს ნაწილი შეწეული, ნაწილების და მაუსის გადატარებისას ზემოთ ამოდიოდეს. ჯერ სურათი შემოვიტანოთ. ეს არის აი ეს, ეს ორი. ამ შემთხვევაში სიგანეზე არ ვმუშაობთ. ჯერ ზომაში დავარეგულირებთ. შედარებით ძალიან პატარაა ეს სურათი. ამიტომ გავაზარდოთ ჩვენ ჯერ. ეს უკეთესია. ანუ ემთხოვა ფონს. როტაცია შეგვიძლია ახლა ეს დავარეგულიროთ. საწყისად იყოს როტაცია ცოტა შეწეული შიგნით და შემდეგ მაუსის გადატარებისას თავის ადგილას დაუბრუნდეს და გრადუსი. დაბლა არის ჩამოსული 20 გრადუსი ჩამოვიდა დაბლა. 90 გრადუსი ჩამოყანოთ. 90 გრადუსი ჩემოტრიალ და მაგრამ თან გვინდა რომ ეს მარცხენა მხარეს გადავიდეს, ანუ აღარ ჩავარდეს ნაწილი. ან თან left ში ჩავწეროთ 200 პიქსელი მაგალითისთვის. და მაუს რო აქ მევიტანთ ხელს, ეს შეწევავიდანაც გარეთ გამოვიდეს და როტაციაც თავის ადგილას დაუბრუნდეს, თავის გრადუსს დაუბრუნდეს. გვჭირდება რომ ეს 90 გრადუსი თავის ადგილას დაუბრუნოთ მაუსის გადატარებისას. ის ადგილას უბრუნდება, მაგრამ 90 გრადუსით ამას რო ვატრიალებთ, თან გვინდა რომ მოიჭრას კიდე ესე ნაწილი მარცხნივ გადავიდეს. თუ შევძლებთ ეს ესესი დავარეგულირებთ, თუ არა და სურათი შეცვლა მოგვიწევს ჯერ ვცდის ესესით. ანუ ჯერ რა თქმა უნდა მივუწოდოთ გადასვლა transition. გამოჩნდეს როგორ მოძრაობს. Transitions ვაკეთებთ transform-ზე, transform-ზე. შემდეგ ჭირდება დრო. პივოტი არის ამის ცენტრი და ცენტრზე ტრიალებს, ამიტომ უნდა შევწიოთ ეს ნახევრით მაინც.
მაგრამ მე თავის ადგილას დაბრუნებაც მოუწევს. აბა ვნახოთ. თავიდან გვჭირდება რომ ეს იყოს მინუს მაგალითისთვის 200 პიქსელი. და ახლა გვინდა რომ მაუს გადატარებისას თან თავის ადგილზე დაბრუნდეს. Magaram transition çıkıyor bak. Transition'i magaram transition söyle mi utitept? Orger. Tugun da ro devam ato tuş kvara imi transition gibi orger şey güzel mi utet tuş kvara kvara kat sezon bu şovt. Mara radgan erti da gibi ID sezon bu şovt. Transition ona yoruz bir tebul ertxel. Daha kona çavam ato magal da tugun da ki devrames tamat eba. Eha o kabul da left. Ეს უკეთესია. ეხლა ცოტა ჩანს, მაგრამ ფონზე რომ წავშლით იმ სურათებს, შემდეგ უკვე კარგად გამოჩნდება. მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ, მაუს რო ვატარებ კომპიუტერზე, ის არ დიდდება. და რატო? იმიტომ რომ ეს სურათი ეხლა რაზეც ამუშავებთ, არის ზემოდან. Da მიუხედავთ იმისა რომ მაუსის პოზიცია კომპიუტერის სურათზე გვაქვს მაუს მაინც ამ სურათზე ვატარებთ ამ ნაწილების სურათზე უბრალოდ გამჭირვალია და მაგითა ვერ ხედავთ ეგ რო გამოასწოროთ ეს კომპიუტერი უნდა გადმოვიტანოთ ზე ინდექსით ზედა პლანზე და გავასწოროთ ეხა ეხა შევიდეთ აქ ინდექს და იყოს მაგალითისთვის 1 ან 5. ზოგადად ზე ინდექსი 0 არის ყველაფრისთვის, მაგრამ ჩვენ თუ მივუთითებთ რა, უფრო მეტ 0-ზე მეტ, ეგ იმას ნიშნავს, რომ წინა პლანზე გადავა. თუ მივუთეთ მინუს 1-ს, უკანა პლანზე გადავა და ასე შემდეგ. ზე ინდექსი PC 2-ზე მივუთითე, ეს მივუთითე PC-ზე. ახლა როგორც ხედავთ, ის ხელს აღარ უშლის. უკეთესია. ახლა შეგვიძლია ასევე ამ სურათს მივუთითოთ ტაგით. ა ტაგი. და გვერდს რომ შევქნით კომპიუტერებისთვის, აქ ეგ ლინკი ჩავაგდოთ შემდეგ. მოსი უკვე დაკლიკება შეიძლება. აქტიე სუწერ ჰეშტეგს რო ჯერჯერობით ლინკი არ აქვს და არც არ გადავიდეს. რადგან ატაკს გამოვიყენებ თითოეულ ლინკზე, ჯობია ეხავე დაუწეროთ რო როგორ გვექნება გვერდები პირდაპირ ჩასაწერიღა დაგვჭირს. დავაგრძელოთ ეს ორი სურათი უკვე დავარეგულირეთ. ეხა დიზაინის სურათი მაქვს აქ. არ მოქვს დიზაინის და ავტოების ჯერჯერობით მაშინ შემდეგ მოდის ვიდეო მონტაჟი მაუსის გადატარებისას ეს სურათი შეიცვლება ამით რა თქოს ვიდეოა ჩართული ანუ აქ ჩასართავი არ ჩართული CSS-ში მხოლოდ გვაქვს ფონის სურათის დამატების შესაძლებლობა ამიტომ გვჭირდება სურათის ტაგის მაგიერ შევქნათ აქ ნებისმიერი ტიპის დივიზია. ესეც დავარქმა. მაგალითისთვის ვიდეოს. აქედან დავარეგულირებ. დროებით ფონის ფერს მიუთითებ, რომ დავინახოთ სად არის.
100 piksel 100 pikselde ucuyla gamuçta pozisyonu seviyor absolut değil mi ötede gamuçsuz. Z indeksi ertimayınca yokuz. Da pozisyonu da uğrak olur. Tisero ayam suratı zemot yokuz. Suratı icdes bir de bir. Saat günler suratı çoğusat. Eğer Paris Mager mi oturdu surat, rats çağırdı bu sokuya Paris Mager im surat. Al. Sahile. Ortalıkta şu sıra tropap giden ukanga muydu? Tırdan CSS file sırada çıkan muşağıt. Ay CSS papkaşı. İkinci cebi ukanga muydu? Roşem de gidiyorlar hazır bir şey muydu? IMG papkaşı im surete bir papkaşı da şimdi gani papkaşı. S şeytoma şeyizle bakşirat mı gibi muydu? Trom CSS ile bir de bir tertile biz garaşı etsadot suratis monişna. Magram arayın işine bu des. Emitoro cebi ukanga muydu? Pap giden sanam sopam kaşışı oldu. Varım surat yarısı zannedat dedi. Amitom onda mevuti tot zoom'a konis. Sayıs yıkos. Orası pikseli bot. Destajdam. Magalte istiyoruz puans da uçtuğu için drove bit. Gene de bu akses suratı. Tak. Anam uşağıps. Dekha kurulutunu suratı çavan açılıp. Razı şeylere bir tadı uyluyor. İgren ayırt hover çavzırt. Ola pırt çavuşlut. Dal amis magir. Am surat isma gir, şey uçlut, ubrol surat is, sahels, romel zavis es. Ama usru batarıp, iç uluba surat. Transition işe gülak etsi devam atot. Mogul tam video şey okusanit. Rogor şey uzde animatsiye bir gavuk eto tayyam. Objects, object apps, surat apps, sonra son atılıbs. Surat eri rogor şey uzde çavan atılıb da daha orayı kullanırıb. Şimdi video gavuk otilşi. Amtliyan interaktiv ulmeyni uz morçabit. Tu da uşut mogi zonat es video da da gekmarat. Kamu izler tarxi da mogi zonat video aratkvamda. Ama mol şu kodramda.